რალი რა შტერი მიცდადი ხარ? იცოდე გადაწიწკნი მაგას. და გავუჭებ ისეთი დაიგე. დედაშეს კიდე მეტყვი რომ ჩამოვარდი საქანელოდან. მეტი არ მინდა ერთი ხმა ამოიღო შენ. 2 საათის განმავლობაში ძიძის მიერ ბავშვს ფიზიკური და ფსიქოლოგიური ძალადობის ფაქტით მხოლოდ ერთი მოქალაქე დაინტერესდა. იცოდე ხელა დაგაპუტავ მას ხმებს. ახლა შეგრჩება არც ერთი ღერი. მგონი კარგად უნდა გაგრჩეშო. ხომ მინდა ეკითხებათ? ეს ქვია, მინდა ეკითხება ქუჩაში. მინდა ეკითხებათ ხომ? რაც ჩემი ბავშვია და რასაც მინდა იმას ვუძავ. საზოგადოების მხრიდან ასეთი ფაქტების უგულებელ ყოფა მსგავსი შემთხვევის იდენტიფიცირებას და პრევენციას ართულებს. შედეგად მშობლების უმრავლესობას წარმოდგენაც არ აქვს იმაზე, რომ ძიძის მიერ სასეირნოდ გაყვანილი ბავშვი შესაძლოა აღმზრდელისგან ძალადობის მსხვერპლი იყოს. ნინო ბურდული იხსენებს, რომ ძიძის მხრიდან ბავშვზე ძალადობის ფაქტის შესახებ უფროსი შვილის მიერ გადაღებული ვიდეოდან სრულიად შემთხვევით შეიტყო. ერთ დღეს სახლში, როდესაც მოვედი მე სამსახურის შემდეგ, შემჩნია, რომ ბავშვს ყურზე ჰქონდა სისხლნაჟღენთი. როდესაც კითხე ძიძას, ანუ რის გამო დაემართა, ვიფიქრე ალბათ დაეცა, ან შეიძლება ბურთი მოხვდა. მითხრა რომ კოღოს ნაკბენს გავსო უფრო, რაც ნუ არარეალურად მეჩვენა. ჩემმა უფროსმა შვილმა გადაიღო ვიდეო, რომელიც შემდეგ მაჩვენა, სადაც ძიძამ, ანუ ბავშვს არ უნდა სახლში წამოსვლა, გაჯიუტდა და ამ დროს ძიძამ ქუდია ხურა, მოხსნა ეს ქუდი და უკან ქონდა ბალთა ამ ქუდს და იმ ნაწილით დაარტყა ეს ყურზე. შობელ სახლში ვიდეო სათვალთვალო კამერაც ჰქონდა დამონტაჟებული, თუმცა აღმზრდელი კამერის თანდასწრებით არასრულწლოვანის მიმართ მხოლოდ დადებით დამოკიდებულებას გამოხატავდა. იყო კიდევ ერთი ინციდენტი, რომელიც როგორც ნინო ყვება მის ახლობელ შემთხვევა. ის ქალბატონი, რომელიც აიყვანეს მაგათი ახლობლის ოჯახში, მისიც ძალიან კარგად იქცეოდა, თუმცა აღმოჩნდა, რომ შუა დღეს ბავშვი იმის მაგერეთ რო სასეირნოდ გაეყვანა, ბავშვთან ერთად გადიოდა და მოწყალებას ითხოვდა და მშობლები ამ ფაქტს ვერ აღმოაჩენდნენ, თუ არა ის შემთხვევა, როდესაც мама უშუალოდ შეესრო ამ ფაქტს. მშობლები სოციალურ ქსელში ძიძების მხრიდან უხეში მოპყრობის ფაქტებზე ხშირად საუბრობენ. დედები ამბობენ, რომ სახლში დამონტაჟებული კამერების მეშვეობით იგებენ, რომ აღმზრდელები ბავშვებს არასათანადოდ ექცევიან. 7 საათის განმავლობაში მისი უყურადღებობის გამო ჩემი ერთი წლის ბავშვი ერთხელ სავარძლიდან გადმოვარდა და ოთახში მარტო დარჩენილი წაიქცა. ბავშვის ისტერიული ტირილი ძიძამ არაფრად ჩააგდო და არც კი ეცადა მის დამშვიდებას. აჭამა თავისი ნაპირალი საჭმელი, ასევე ბანანის ქერქი და ფეხსაცმელი. მთელი დღის განმავლობაში ექცეოდა ძალიან უხეშად და უყურადღებოდ. დღის ბოლოს კი სახლში მისულებს ისე დაგხვდა, თითქოს ძალიან ბედნიერად გაატარეს დღე. სამივე შემთხვევაში მშობლებმა ბავშვისთვის აღმზრდელები ძიძების სააგენტოდან აიყვანეს. ისინი ოჯახებს აფრთხილებენ, რომ სააგენტოების რეკომენდაციებს არენდონ და სიფრთხილე გამოიჩინონ. ფსიქოლოგების თქმით, ძიძად მუშაობის მსურველი კანდიდატებისგან მნიშვნელოვანია, რომ ძიძების სააგენტო მოითხოვოს შემდეგი სახის ინფორმაცია. ცნობა ფიზიკური და ფსიქოლოგიური ჯანმრთელობის შესახებ, ცნობა ნასამართლეობის შესახებ, სერტიფიკატი, რომ გავლილი აქვს საბაზისო კურსი ბავშვის ასაკობრივი თავისებურებების საჭიროებების შესახებ, სერტიფიკატი, რომ გავლილი აქვს პირველადი გადაუდებელი სამედიცინო დახმარების სასწავლო კურსი, სქემა თუ რა მეთოდს მიმართავს ბავშვის წახალისების ან დასჯის დროს, საკონტაქტო ინფორმაცია იმ ოჯახის, რომელთანაც წარსულში უმუშავია. თბილისის მასშტაბით ძიძების 20-მდე სააგენტოა დარეგისტრირებული. იმის გარდა, თუ რა ინფორმაციას სთხოვენ ისინი ძიძად მუშაობის მსურველ კანდიდატს, რამდენიმე მათგანს დავუკავშირდით. ძიძების სააგენტოში სწორად ვრეკავ? ძიძად მინდა მუშაობის დაწყება და აი მაინტერესებს, რა სახის ინფორმაცია გამოგიგზავნოთ? ჯანმრთელობის ცნობა, ფსიქოლოგიური რაღაც. ძიძების სააგენტო გადიაში აცხადებენ, რომ მათ მიერ რეკომენდირებულ ძიძებზე აქამდე საჩივარი არ შესულა, თუმცა ამბობენ, რომ მსგავსი ფაქტის არსებობის შემთხვევაში მის აღმოსაფრთხოებლად შესაბამის ორგანოებს მიმართავენ.
თუ დამადასტურებელი ფაქტები იქნება ყველა ზემდგომი ორგანოების ჩართვით და რა თქმა უნდა მშობლის ნებართვის მშობლის თანხმობის შედეგად მიეცემა ამას მსვლელობა. როგორც ბავშვთა და მოზარდთა ფსიქოლოგი მარიამ შეუნაძე ამბობს, ძიძის მხრიდან ბავშვზე ძალადობა არასრულწლოვანის ფსიქიკაზე უარყოფითად მოქმედებს. ამიტომ მშობელმა ძიძის არჩევისას სიფრთხილე უნდა გამოიჩინოს. თუ მე ვარ მშობელი და ვარჩევ ძიძას, პირველ რიგში ვფიქრობ, რომ ყურადღების ფოკუსი უნდა მივმართოთ მის ვიზუალზე, რამდენად მოწესრიგებულია, რამდენად დაცული აქვს ჰიგიენური ნორმები. მეორე საკითხი არის დავაკვირდეთ მის კომუნიკაციის სტილს და ღიაობას და ინფორმაციის გაცემის, ასე ვთქვათ, დოზას. და ვფიქრობ, რომ ყველაზე მნიშვნელოვანი არის, თუ ასაკი გვაძლევს ბავშვის, ასაკი იმის საშუალებას, რომ თვითონ ბავშვი ჩაერთოს აი ამ არჩევის პროცესში. ფსიქოლოგი ბავშვის იმ ქცევების შესახებაც გვიყვება, რომელიც მშობელს ძიძის მხრიდან არასრულწლოვანზე ძალადობის ფაქტის ამოცნობაში დაეხმარება. თუ აირია ძილის რეჟიმი, აირია კვების რეჟიმი, ბავშვი უმეტესად უფრო პასიურია, თამაშის პროცესში თუ ნაკლებად ერთვება, ან ინიციატივას აღარ იჩენს, ან თუ მაგალითად ბავშვი საუბრობს საიდუმლოებების შესახებ და ამის შესახებ არ ესაუბრება მშობელს, ეს ნამდვილად საყურადღებოა, იმიტომ რომ ხშირად ძალადობის შემთხვევაში ძიძა ან სხვა სუბიექტი მიმართავს საიდუმლოს ფორმას იმისთვის, რომ ეს გამოცდილება მხოლოდ მათ შორის დარჩება. ძიძების მხრიდან ძალადობის შემთხვევები როგორც საქართველოში, ისე მსოფლიოში ხშირია. ოფიციალური სტატისტიკა კი საგანგაშო, თუმცა რეალური სურათი კიდევ უფრო მძიმეა, რადგან სტატისტიკაში არ ხვდება აღმზრდელების მხრიდან ძალადობის ყველა შემთხვევა, ისევე როგორც ეს ჩვენი ექსპერიმენტის შემთხვევაში მოხდა.